მართლმადიდებლური სამყარო დიდ ხუთშაბათს აღნიშნავს. ყველა მოქმედ ტაძარში დიდი ხუთშაბათის მსახურება შესრულდა. სამების საკათედრო ტაძარში წირვა საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე მეუფე შიო მაღავლინა. დიდ ხუთშაბათს ტაძრებში ასევე 12 გზის სახარება იკითხება, რომლის დროსაც წმინდა წერილიდან 12-ჯერ კითხულობენ მონაკვეთებს უფალი იესო ქრისტეს ცხოვრებისა და ჯვარცმის შესახებ. თემის დეტალებით სამების საკათედრო ტაძრიდან ხატია ჯამალაშვილი გვერდდება. ხატია გისმენთ. დღეს ვნების შვიდეულის დიდი ხუთშაბათია. ამ დღესთან დაკავშირებით ყველა მოქმედ მართლმადიდებლურ ტაძარში აღევლინა წმინდა ბასილი დიდის წირვა, რომელიც სამების საკათედრო ტაძარში საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე მეუფე შიო მაღავლინა წირვის დასრულების შემდეგ მან მრევლს ქადაგებით მიმართა და ყურადღება გაამახვილა ზიარების საიდუმლოებაზე. იქიდან გამომდინარე, რომ დღეს სწორედ ის დღეა, როდესაც მაცხოვარმა იესო ქრისტემ მოწაფეების შეკრიბა 12 მოციქული და ზიარების საიდუმლო დააწესა. სწორედ ანაზიარა დღეს პირველად მისი მოციქულები. ამ დღესთან დაკავშირებით სწორედ ამ ზიარების საიდუმლოებაზე ისაუბრა მეუფე შიომ და განაცხადა, რომ ზიარება არის საიდუმლო, როდესაც ყველაზე მჭიდრო კავშირი აქვს ადამიანს ღმერთთან და როდესაც ადამიანი გულწრფელი ემოციებით და შესაბამისი სულიერი განწყობით ეზიარება, ასე დროს ის ქრისტეს თანაზიარი ხდება. ევქარისტიის დროს სრულდება ყველაზე მნიშვნელოვანი რამ ამ სამყაროში. რომ ქრისტე არის ჩვენ შორის. ევქარისტიის საიდუმლოს ასევე ეწოდება წმინდა ზიარების საიდუმლოება. იმიტომ რომ ამ დროს სრულდება ყველაზე მჭიდრო კავშირი ღმერთსა და სამყაროს შორის. უმჭიდროესი კავშირი ღმერთსა და ადამიანს შორის. იმ ადამიანს შორის, რომელიც სათანადოდ ცხოვრობს და მართებული განწყობით ეზიარება ქრისტეს სისხლსა და ხორცს. და აი ამ დროს ჩვენ ვუერთებით უფალი იესო ქრისტეს და წილმქონენი ვხდებით მისი სხეულის და მისი ღვთაების. ვეცადოთ უფრო ხშირად, უფრო აქტიურად ვიმონაწილეოთ ევქარისტიის საიდუმლოებაში, რომ მივიღოთ ყველაფერი ის, რაც ღვთის მადლით და ძალით ჩვენ მოგვეცა, ჩვენი სულის ცხოვრებისთვის, ჩვენი ფერისვალებისთვის და მივიღოთ ის ყველაფერი, ეს წყალობა და მადლი საიმისოთ, რომ როგორც წერია სახარებისეულ ვიგავში თესველის შესახებ, ჩვენი გული არ იყოს ქვიანი ნიადაგი, ან ეკლიანი, არამედ კეთილი ნიადაგი, რომ ღვთის სიტყვამ ჩვენს გულში კეთილი ნაყოფი გამოიღოს. პირფასოს მებოდა დებო, ჩვენს საცხოვნებლად, ჩვენს გადასარჩენად, ამ ცხოვრებაშიც და მარადისობაშიც. ამინ. დიდ ხუთშაბათს ასევე არის წესი, რომ იკითხება 12 გზის სახარება. ანუ სახარებიდან, წმინდა წერილიდან ის ეპიზოდები, თუ რა გზა გაიარა მაცხოვარმა ჯვარზე გაკვრამდე, როგორი მიიღო დამცირება, მისი ასევე წამების ეტაპს იხსენებს რელიგიური სამყარო, ასევე იხსენებენ მის ჯვარზე გაკვრას, გარდაცვალებას და სწორედ ეს მსახურება აღევლინება სამების საკათედრო ტაძარშიც, რომელიც 18 საათზე დაიწყება. მადლობა, პირდაპირ ეთერში ხატია ჯამალაშვილი საუბრობდა.